ქრისტეშობის მსახურებაზე წაკითხული სახარების განმარტება. ცისკრის სახარება პირმშოს შესახებ. ავტორი წმინდა ნიკოლოზ სერბი, ველიმიროვიჩი. თარგმანი ჩემი. სახარება მათესი დასაწყისი 2. თავი პირველი მუხლები 18-დან 25-ის ჩათვლით. İs vins morçilebi da simdablit miudgeba upalieso Kristes. Metad arasodes agarapers moisurebs mastan qopnis garda. Kristestvis akhaltsou mebzolebis varjishis ars zustat simdable da morçileba zarmodgins. Am ori ramis tavis tavshi gaazrebit da damkvidrebit იწება ახალი სამყარო, ახალი ქმნილება და ახალი კაცობრიობა. ძველმა სამყარომ ღვთის მორჩილება და სიმდაბლე ფეხით გათელა, რითაც მიწის და ცის კავშირი დაარღვია და მოშალა მათ შორის გადებული ხიდი. Ახალი ხიდის ასაგების სულიერი სამშენებლო მასალა უწინარეს ყოვლისა სიმდაბლე და მორჩილებაა. ვიდრე ადამი ამ ორი რამით მდიდარი იყო, ერთმანეთისგან ძლივს ანსხვავებდა საკუთარ სულსა და ღვთის სულს, საკუთარსა და საღვთო ნებას, საკუთარ ფიქრებსა და ღვთაებრივ ზრახვებს. Მას არც შეეძლო და არც გრძნობდა და არც მოსურვებია რაიმე ისეთი, რაც ღმერთში და ღვთისაგან არ იქნებოდა. Ანგელოზების მსგავსად იდგა ადამიც მარად ღმერთთან უშუალო დახლოს და აი ამ უშუალო სიახლოვეში ჭრეთდა სიბრძნის, სიყვარულის და ნათელის პირველ წყაროს. ცხოვრობდა რა თავად მზის სიღრმეში, არასოდეს დაჭირებია რომელიმე სანთლის ანთება, რამე თუ ეს უკანასკნელი ამ შუაგულ ადგილს არც ჩაიწვებოდა და ვერც გაანათებდა. მაგრამ როგორც კი მან დაარღვია მორჩილება და დაკარგა სიმდაბლე, მათ კი ერთდროულად შეიძენენ ან კარგავენ. Მაშინ შეწყდა მისი ღმერთთან უშუალო ურთიერთობა. Ხიდი ჩამოინგრა და ის საშინელ ნესტიან სიბნელესა და სიმყრალეში ჩავარდა, სადაც უკვე იმ სანთლით გახდა იძულებული იქაურობა, რომ გაენათებინა, რომელიც ღმერთს თავისი მოწყალებით მაინც მიეცა მისთვის, როცა ეს უკანასკნელი გამოაძევა სამოთხიდან. Მაშინ ამ საბრალომ არამხოლოდ შეიგრძნო და გააცნობიერება სხვაობა მასა და ღმერთს, საკუთარ ნებასა და ღვთაებრივ ნებას, საკუთარ გრძნობებსა და ღვთაებრივ გრძნობებს, საკუთარ ზრახვებსა და ღვთაებრივ სიბრძნეს შორის, არამედ ხანდახან მცირე გასხივოსნების შემთხვევაში ძლივს გაამჩნევდა ღვთაებრივ ხატების მასთან მსგავსებას. საკუთარი ურჩებითა და ამპარტავნებით ამგვარ უფსკრულში დაინთქა ის, ვინც თავდაპირველად შექმნილი იყო ხატებად და მსგავსად ყველაზე წმინდა და ღვთაებრივ სამებისა. უბიწო ადამიანში ღვთის ხატება და მსგავსება მისი ნეტარების წყარო გახდათ, ხოლო დაცემულ ადამიანში კი მხოლოდ ამ ნეტარების მოლოდინი, გვეუბნება ფილარეტ მოსკოველი, ოდესაც საუბრობს ტაძრად მიყვანებაზე. და ჰოი, რომ ჩვენ ყველანი ადამიანის მოდგმა ვართ, ყველანი იმ მოჭრილი ლიბანის ნაძვისა და ფიჭვის მოსხეფილი კუნძები ვართ, რომელიც ოდესღაც დიდებულად ატოტვილი მაღლდებოდა და მბრძანებლობდა ყოველგვარ საღვთოქმნილებაზე სამოთხეში. ის კვირტები ვართ, რომელთა ზრდა განვითარებას
ჩვენ და უკვდავი სიყვარულის უდიდეს წყაროს შორის ჩამოშლილი ბნელი ფარდის მიზეზით გაჩენილი სარეველები და ეკალბარდები აბრკოლებენ. ხოლოდ იხილეთ, თითქოს და ჯადოსნური ჯოხის ერთი დაქნევით, კაცობრიობის პირველ მშობლის ურჩება და ამპარტავნება იქვე ცვლის მის ირგვლივ არსებული საღვთოქმნილებათა ამ საბრალოსთან ურთიერთობას და დამოკიდებულებას და ასევე სხვა ურჩების და ამპარტავნების უზარმაზარი არმია გარს ერტყმის და თავს ესხმის მას. ვიდრე ადამი საკუთარ შემოქმედის მორჩილები და სიმდაბლით მის წინაშე ნედარებდა, მთელი მისი გარემოცვაც იგივე მორჩილები და სიმდაბლით მის მიმართ სუნთქავდა და არსებობდა, მაგრამ აქ იხილეთ დეკორაციათა მიღწეული ცვალებადობა. ადამის დაცემის შემდეგ ერთ წამშივე გარემოცვაც ურჩი და ამპარტავანი ხდება. ხედავთ მის გვერდით მდგარ ურჩ ევას. აქვეა ურჩებისა და ამპარტავნების მთავარი მატარებელი, ურჩების სული სატანა. აქვე ხედავთ აჯანყებულ და უგუნურ ბუნებას. ის ნაყოფები, რომლებიც მანამდე სიტკბოებით დნებოდა ადამიანის ბაგეებში, ახლა მწარე გემოთი შხამავენ მას და მის ფეხქვეშადრე მორჩილად გაფენილი აბრეშუმივით ბალახი ახლა მის კაწურას ეკლებით იწყებენ. იმით მოხარული ყვავილები, რომ მათი მბრძანებელი და ხემწიფე ტკბებოდა მათი სურნელების ყნოსვით, ეკლების სამოსელს იცმევენ, რომ განაგდონ და ახლოს მიკარების სურვილიც კი არ ქონდეს მათთან. ბატკნებივით მისი მოალერსე მხეცები, ალესილი ეშვებით და აელვარებული მრისხანე თვალებით იწყებენ მასზე თავდასხმას. ერთი სიტყვით, ადამიანთან მიმართებაში ყველა და ყველაფერი მრისხანებით და მუქარით ახსავსე ბუნტის მდგომარეობას იკავებს. თელქმნილ ბუნებაში ყველაზე უმდიდრესი უღატაკესად შეიგრძნობს თავის თავს მანამდე მთავარანგელოზური დიდებით შემოსილი, აც ისე დამცირებულად, მარტოსულად და შიშულად შეიგრძნობს საკუთარ თავს, რომ იძულებული ხდება ბუნებისგან ისესხოს საკუთარ სიშიშვლის და საფარად ხორციელი და სულიერი ტანისამოსი. საკუთარ სხეულისთვის მან ტყავი ისესხა ცხოველისგან და ფოთლები ხისგან. საკუთარი სულისთვის კი ყველასგან ყველაფერი, ცოდნა და მისი რეალიზება. ის, ვინც ადრე სიცოცხლის უხვწყლიან წყაროდან სვამდა, ახლა საქონელთან ერთად უნდა დახრილიყო ტალახში და მის ნაკვალევში ჩამდგარი წყლიდან უნდა ეხაპა წყალი, როგორც ხორციელ, ასევე სულიერ წყურვილის ჟამს. ახლა კი შევხედოთ ჩვენ სუფალ იესო ქრისტეს და მის გარემოცვას. ყველა ისინი თავად მორჩილება და სიმდაბლე არიან. მთავარანგელოზი გაბრიელი ანგელოზურ მორჩილების და სიმდაბლის წარმომადგენელია. ქალწული მარიამი მორჩილება და სიმდაბლე. იოსები მორჩილება და სიმდაბლე. მწყემსები მორჩილება და სიმდაბლე. აღმოსავლელი მოგვები მორჩილება და სიმდაბლე. ზეციური ვარსკვლავები მორჩილება და სიმდაბლე. მორჩილი ქარიშხლები, მორჩილი ქარები, მორჩილი მიწა და მზე. მორჩილი ადამიანები, მორჩილი პირუტყვი, თავად სამარეც კი მორჩილი. ყველა და ყველაფერი ღვთის ძეს, ახალ ადამს ემორჩილება და დამდაბდება მის წინაშე, რამე თუ თავადაც საკუთარი მამის უსასრულოდ მორჩილია და მის წინაშე დამდაბლებული. ცნობილია, რომ იმ ნათესთა და მცენარეებთან ერთად, რომელსაც თესავს, რწყავს, პატრონობს და უვლის ადამიანი, დაუთესავად სხვა ბალახეული და მცენარეებიც ხალისით ამოიზრდებიან ხოლმე. ასევეა სათნოებათა შემთხვევაშიც. თუ გულმოდგინებით შეეცდები, რომ დათესო და მორწყო მორჩილება და სიმდაბლე საკუთარ სულში,
იხილავრო ძალიან მალე მათ გვერდით სათნოებათა მთელი თაიკული ამოიზრდება, რომელთაგან უპირველესი გახლავთ გარეგანი და შინაგანი უბრალოება. მორჩილ და თავმდაბალ ქალწულ მარიამს იმავე დროს ამშვენებს წმინდა უბრალოებას. Zustat amgvaradve martal Iosefs, isebe rogorc motsikulebs da makhareblebs. Kholo dga ikhile tu rogori sheudarebeli ubraloebit aghtseren katsta modgmis gamokhsnis istoriashi momkhdar umtavres da mishnelovan molenebs. Shegizliat ki tsarmoidgino tu ra vrtslat da teatralurad aghtserda saero literaturi magalitat Lazares aghtgomas. Თუკი შემთხვევით გახდებოდა მოვლენის ნათელმხილველი, ან მორჩილი და თავმდაბალი ადამიანის იოსების სულში დატრიალებულ დრამას, რა საუცხოოდ დიდად მეტყველებით აღწერდა იმ მომენტში, როცა მან შეიტყო, რომ მისი მეურვეობის ქვეშ მყოფი და დაწინდული ორსულად დარჩა. Არადა ამ ყოველივეს დღევანდელ სახარებისეულ საკითხავში რამოდენიმე უბრალო წინადადებით აღვიწერს მახარებელი. იესო ქრისტეს შობა იყო ამგვარად. იოსებზე დაწინდვის შემდეგ, ვიდრე მათ შეერთებამდე აღმოჩნდა, რომ დედამისი მარიამი ორსულად იყო სულისაგან წმინდისა. მანამდე კი მახარებელი უფალი ჩვენ იესო ქრისტეს წარმოშობის გენეალოგიას აღწერდა, ან თუ ზუსტად ვიტყვით დავითის მოდგმიდან იუდას ტომის გენეალოგიას და ამის აღწერის ჟამს, მახარებელი ჩამოთვლიდა ადამიანებისგან ნაშობ ადამიანებს იმ ჩვეულებრივი წესით და სახით, რომლითაც ყველა მოკვდავი ადამიანი მოდის ამ სოფელში და მოულოდნელად კი იწყებს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს შობას ამგვარად. თითქოს ამასთანავე ამით სურს აჩვენოს ამ შობის უჩვეულობა და ყოვლადუზენა ესობა, რაც აბსოლუტურად საპირისპიროდ განსხვავდება იოსების ჩამონათვალ ყველა წინაპრის შობისგან. დედამისი მარიამი დაწინდული იყო იოსებზე. ადამიანების თვალში ეს დაწინდვა თანაცხოვრებისა და ქორწინების საწინდარი უნდა ყოფილიყო თავისებურად, მაგრამ მარიამის და იოსებისთვის ეს ასე არ შეიძლებოდა ყოფილიყო, რამე თუ ღმრთისაგან მშობლების მიერ ცრემლებით გამოთხოვილი ქალწული მარიამი მათგანვე სამუდამოდ ღმრთისადმი იყო შეწირული. მშობლების ეს აღთქმა მან კეთილინებით მიიღო, რასაც ამტკიცებს იერუსალიმის ტაძარში მისი მრავალწლოვანი მსახურება, და თუ ეს მხოლოდ მის ნებაზე იქნებოდა დამოკიდებული, ფანუელის ასულის ანას მსგავსად ისიც უეჭველად სიკვდილამდე იქ დარჩებოდა. Მაგრამ რჯული სხვას ითვალისწინებდა და ასეც უნდა აღსრულებულიყო. ის დაიწინდა იოსებზე არა ქორწინების და ცოლ-ქმრული ცხოვრებისთვის, არამედ ზუსტად იმისათვის, რომ ამგვარ ცხოვრებას არიდებოდა. ამ დაწინდვის სრული დაწვრილებითი დეტალები საეკლესიო გადმოცემებშია შემონახული, და თუ კი ადამიანები დააფასებდნენ ღვთისმშობელთან, მართალ იოსებთან და სახარებაში აღწერილ ყველა პიროვნებასთან დაკავშირებულ ამ მონათხრობს, იმდენად რამდენადაც აფასებენ მხედართმთავრებზე და მიწიერ მეფეებზე და შეთხზულ ხშირ და ყველაზე ბრიყულ ამებს, მაშინ თითოეულისათვის ცხადი იქნებოდა ყოვლა წმინდა ქალწულის იოსებთან დაწინდვის აზრი. წმინდა მღვდელმოწამე ეგნატე ამბობს, რომ ეს დაწინდვა საჭირო იყო იმისათვის, რომ შობა ეშმაკისთვის ყოფილიყო დაფარული, და რათა ბოროტმა ქრისტეზე იფიქროს, თითქოს კანონიერ ცოლისგან იყოს შობილი და არა ქალწულისაგან. მათეს სახარების განმარტებელ ნეტარ იერონიმეს და გრიგოლ ნეოკესარიელის მეორე სიტყვა ხარების შესახებ აზრითაც იგივია. მათ შეერთებამდე აღმოჩნდა, რომ მოცლად ეღო მას სული წმინდისაგან. მათ შეერთებამდე. ეს არ ნიშნავს იმას, თითქოს შემდეგში ცოლ-ქმრის მსგავსად შეერთებულიყვნენ. მახარებელი არც კი ფიქრობს ამის შესახებ. მოცემულ შემთხვევაში მას აინტერესებს თავად უფლის იესო ქრისტეს შობა და ამაზე მეტი სხვა არაფერი. და იზემოთ მოყვანილ სიტყვებს წერს იმისათვის, რათა აჩვენოს, რომ მისი შობა
ცოლკფრული კავშირის შედეგი არ არის. ამისათვის შენს მახარებლის სიტყვები ზუსტად ისე გაიგე, თითქოს ისე დაეწეროს, რომ მათ შეერთებამდე აღმოჩნდა, რომ წიაღში ყავს ჩანასახი სული საგანწმინდისა, და მხოლოდ სული წმინდისაგან შეიძლებოდა ჩასახულიყო ის, რომელსაც უნდა გაერღვია ბნელეთის და ბოროტების სულის და აღედგინა ნათელი სულის და სიყვარულის სამეფო. და თუ კი ჩვეულებრივი, ცოდვებით ამოქოლილი და ხრწნადი ბოროტებით ამყრალებული კანონებით მოვიდოდა, როგორ შეძლებდა ღვთაებრივი მისიის შესრულებას? ამ შემთხვევაში ახალი ღვინო ძველტიკებში ჩამდგარ ღვინის სურნელებას აიღებდა და ვინც სამყაროს სახსნელად მოვიდა, თავადაც დასჭირდებოდა ჯერ ხსნა. ამიტომ მხოლოდ ღვთაებრივი სასწაულით უნდა გადარჩენილიყო ეს სოფელი. ამგვარად სწამდა დედამიწაზე მცხოვრებ კაცობრიობას და როცა საღვთო საკვირველება აღსრულებულია, აღარ უნდა დავეჭვდეთ ამაში არამედ. ქედი უნდა მოვიხაროთ და საკუთარი თავისთვის წამალი ეძიოთ და მაცხოვარება. როგორ იქცევა იოსები, როცა შეიტყობს, რომ ქალწულ მარიამს წიაღში სულიწმინდისგან ყავს ნაყოფი? იოსები კი ქმარი მისი მართალი იყო და არ სურდა რა ამ ამბის გახმაურება, მისი ჩუმად გაშვება განიზრახა. ამგვარად ის საღვთო სჯულის მორჩილებით იქცევა ასე. ის საღვთონების მორჩილია და იმდენად რამდენადაც საღვთონებელობა იყო გამოცხადებული ისრაელიერისთვის, ღვთის წინაშეც თანდაბლობით იქცევა. ძალიან მკაცრი და ულმობელი ნუ იქნები, გვაფრთხილებს ყოველად ბრძენი სოლომონე ეკლესიასტეს 17:16 მუხლში. ესე იგი, შემცოდეს მიმართ ნუ იქნები ძალიან მკაცრი. არამედ გახსოვდეს საკუთარი უძლურება და შეცოდებანი და შეეცადე ცოდვილებთან მიმართებაში სიმკაცრე მოწყალებასთან შეაზავო. ამგვარი სულით დაცვარულმა იოსებმა არც კი გაიფიქრა, რომ ქალწული მარიამი აღზრული ეჭვის ბრალდებით სამსჯავროსთვის გადაეცა, და ამიტომ ისე, რომ არავისთვის ეთქვა, მისი საიდუმლოდ გაშვება განიზრახა. განზრახული ამგვარი გეგმა იოსებს იმ ადამიანის ნიმუშად წარმოგვიდგენს სიმკაცრის და მოწყალების საკითხებში, როგორიც საზოგადოდ ძველ აღთქმისეულ სულს შეეძლო გამოეზარდა. ყველაფერი მასთან უბრალო და მარტივია, როგორც ეს საერთოდ ღვთისმოშიში ადამიანის გულში უნდა მომხდარიყო, მაგრამ როგორც კი იოსებმა მოიფიქრა გამოუვალი მდგომარეობიდან ხელსაყრელი გამოსავალი, მოულოდნელად მის გეგმებში ერევა ზეცა. ორი მოულოდნელი გამოცხადება, მაგრამ როგორც კი ეს გაიფიქრა, აჰა, ანგელოზი უფლისა გამოუჩნდა მას სიზმარში და უთხრა: იოსებ, ძეო დავითისო, ნუ შეგეშინდება შენი ცოლის მარიამის მიღება, რამე თუ მის სიახში ჩასახული სული წმინდისგან არის. ფის ანგელოზი, რომელმაც მანამდე ყოვლადწმინდა ქალწულ სოფლად ღმერთკაცის მოსვლა ახარა, ახლა მიდის, რათა მოუსწოროს და განუმზადოს გზა მას. და იოსების ეჭვი კი მის გზაზე სავალ ძალიან საშიში და საფრთხის შემცველი ის წინაღობა, რომელიც აუცილებლად უნდა მოიძირკოს და მოცილებულ იქნას. ამისათვის კი, რათა აჩვენოს, რომ ზეციურ ძალებისათვის იმის ჩვენება უფრო იოლია მოკვდავ ადამიანებს, რაც ფაქტიურად შეუძლებლად მიაჩნია, ანგელოზი იოსებს ევლინება არა ცხადად, არამედ წილში, და უწოდებს რამას დავითის ძეს. ამავდროულად სურს, ასე ვთქვათ, პატივის ცემა მისი და ცდილობს გულისხმა უყოს, როგორც დავითის შთამომავალს, რომ შენ იოსებ
Sxvebze metat unda gixarodes am tsaxto saidumlos ganxortsieleba. Tumtsaga aseve matze upro metat unda aghikomde am sapatio konkretulats shen ojakhshi momxtar amambavs. Rogor ga utsodebs angelozi khalsuls mis tsols. Ar shegeshindes Mariamis sheni tsolis migeba. Zustat amgvaradve როგორც უფალმა საკუთარ დედას მიმართა, დედაკაცო, აჰა, ძე შენი, საკუთარ მოწაფეს კი ასე მიმართა, აჰა, დედა შენი. ჭეშმარიტად. ზეცა ძალიან ფრთხილია საკუთარ სიტყვების მიმართ და ზედმეც არც ერთ სიტყვას არ ამბობს. ეს რომ ასე არ ყოფილიყო, ნუ თუ ანგელოზი ახსენებდა ამ სიტყვას, თუმცაღა მარიამის იოსების ცოლად მოხსენება შებრკოლების ლოდია ზოგიერთი ურწმუნო ადამიანისთვის. მაინც დაცვა სიწმინდის არაწმინდა ძალებისგან. რამე თუ ღვთის სიტყვას არამარტო ადამიანები, არამედ კეთილ და უკეთურ სამყაროთა წარმომადგენლები ისმენენ. მას კი ვისაც ღვთის ყველა საიდუმლოში შეღწევა სურს, ჯერ საღთო მსოფლმხედველობა უნდა შეიძინოს ყველა ხილულ და უხილავი ქმნილებისთვის. მის წიაღში ჩასახული სულიწმინდის ნაყოფია. აი ეს გახლავთ საქმე ღვთაებრივი და კაცობრივი. ნუ დაუწყებ ყურებას ბუნებას და მის კანონებს და ნუ შეგეშინდება მათი აქ ბუნებაზე უაღრესი და უძლიერესი მოქმედებს, ვის გარეშეც არც ბუნება იარსებებდა და ვერც მის კანონებს ექნებოდათ რაიმე ძალა. ანგელოზის მიერ იოსებისთვის ნაბზანებიდან ცხადია, რომ ქალწულ მარიამს ამ უკანასკნელისთვის არ შეუტყობინებია მანამდე მასთან იგივე დიდებულ მთავარანგელოზის გამოცხადების შესახებ რაიმე. ასევე დღესავით ნათელია ისიც, რომ ახლა როცა იოსები მის გაშვებას ფიქრობდა თავის გულში, არანაირად არ უმართლებია თავი. მთავარანგელოზის ნამცნები ისევე როგორც სხვა ყველაზე ზეციური საიდუმლოებანი, რომელიც თანდათანობით განეცხადებოდა, მან ღრმად დაიმარხა თავის გულში. ღვთის მიმართ გამოხატულ რწმენით და მისადმი მორჩილებით მას არანაირი დამცირება არ აშინებდა ადამიანების თვალში. თუ კი ღვთივსათნო იქნებოდა ჩემი ტანჯვა წამებანი, რატომ არ უნდა დავითმინო ისინი? მოგვიანებით ამბობდნენ ქრისტეს ზოგიერთი მოწამენი. ცხოვრობდა რა მოუკლებელი ლოცვით და ღმერთზე მარადის ფიქრით, ყოვლადწმინდასაც შეეძლო ეთქვა, თუ კი ღვთივსათნო იქნება ჩემი დამცირება და შეურაცხება, რატომ არ დავითმინო ის? ჩემთვის ხომ უმთავრესი მხოლოდ ის არის, რომ გულთა მხილველი უფლის თვალში ვიყო მართალი და რაც არ უნდა დამმართონ ადამიანებმა, არ მადარდებს საერთოდ. და ამავე დროს იმასაც ხედავდა ის, რომ თელ მსოფლიოს არ ძალუც მისთვის მცირეოდენი ზიანის მიყენებაც, თუ კი ღმერთმა არ დაუშვა ეს. როგორი დიდსულოვანი სიმდაბლეა ცოცხალი უფლის წინაშე და როგორი ყოვლად საკვირველი მორჩილება მისი საღვთონებისა და ამის გარდა როგორი გმირობა ახასიათებს ნაზი ქალწულის სულს. უფალი ძალარს მოშიშთა მისთა და თავითვისი განუცხადოს მათ. ამბობს დავითი თავის ფსალმუნის 24 თავის 14 მუხლში. თუ კი ცოდვილები ისევე როგორც სხვა დროს ახლაც ცრუმოწმეებს ეძებენ თავისთვის, ქალწული მარიამი ყავს რა მოწმე და რა ადამიანები, არამედ ყოვლად უზენაესი, არც თავს იმართლებს და არც ვინავს, არამედ დუმს. დუმს და ელოდება, რათა ღმერთმა განამართლოს თავის დროს. და ღმერთიც იჩქარის თავის რჩეულის განსამართლებლად. თავად ის ანგელოზი, რომელმაც უდიდესი საიდუმლო აუწყა ჩასახვისა, ას ჩქარობს, რათა მდუმარე ქალწულის ნაცვლად იწყოს საუბარი. ამგვარად განუმარტავს რა უკვე მომხდარს, ღვთის ანგელოზი უფრო შორს მიდის საუბრებში და ახლა იმას განუმარტავს იოსებს, თუ რა უნდა მოხდეს მომავალში. შობს იგი ძეს,
და უწოდებ სახელს იესო, რამე თუ მან იხსნას ადამიანები ცოდვათა მათგან. კი არ თქვა, რომ გიშობს შენო, არამედ შობს, რაც ნიშნავს, რომ მარტო შენ კი არა, მთელ სამყაროს უშობს. გვევნება ოქროპირი. ანგელოზი დამოძღვრის იოსებს, რათა ახალშობილ ჩვილს ნამდვილ მამასავით მოექცეს. ამიტომ ამბობს და უწოდებ მას სახელს იესო, რაც ნიშნავს ხსნელს. ამიტომ მეორე წინადადება იწყება ამ სიტყვით: რამე თუ, რაც იგივია, რაც რომ სახელი მაცხოვარი, ანუ მხსნელი უწოდო, რამე თუ იხსნის იგი ადამიანებს ცოდვათა მათგან. თავარ ანგელოზი უცდომელი მაცნია ღვთისა, ის ამბობს იმას, რასაც შეიტყობს ღვთისგან. ის მხოლოდ ღმერთში ხედავს ჭეშმარიტებას და მისთვის ბუნება მთელი თავისი კანონებით არც არსებობს. მან, როგორც ოდესღაც ადამმა, მხოლოდ ცოცხალი ღმერთი იცოდა. ხოლო ამბობს, რა მან იხსნას ერითვის იცოდათა მათაგან, მთავარ ანგელოზი წინასწარმეტყველებს ქრისტეს უმთავრეს საქმის შესახებ. ქრისტე იმისათვის უნდა მოვიდეს, რათა იხსნას ადამიანები, არა რომელიღაც მეორე ხარისხოვან, არამედ იმ უმთავრესი ბოროტებისაგან, რომელიც არსით მთელ სამყაროში გამეფებულ ბოროტების მთავარ წყაროს ცოდვა წარმოადგენს. მან უნდა გადაარჩინოს კაცობრიობის ხე, არა მხოლოდ ერთ რომელიმე წელს, ასე ერთჯერადად თავდამსხმელ მატლებისგან წარმოქმნილ ღრუბლებისგან, არამედ მის ფესვებში გაჩენილ იმ ჭიაღუის მოსაძიებლად და გასანადგურებლად, რომლის აქტიურობითაც მთლიანი ხე ხმება. ის მოდის არა იმისათვის, რომ კაცი კაცისაგან ან ერიერისაგან იხსნას, არამედ იმისათვის, რომ იხსნას ყველა ადამიანი და ყველა ტომი ცოდვის, ხელმწიფის და მთესვარის სატანისაგან. ის მოდის არა როგორც ძმანი მაკაბელნი ან ბარაბა ან ბარ კოხბა მატლთა ღრუბლის მსგავსად, ისრაელის განადგურების სურვილით თავდამსხმელ რომაელთა მიმართ აჯანყებას, რომ ჩასდგომოდა სათავეში, არამედ ვითარცა ის უკვდავი და საყოველთაო მკურნალი, წინაშე რომლისაცა რომაელებიცა და ბერძნებიც და ეგვიპტელებიც და დედამის ყოველი ტომი არსით ერთი და იმავე ცოდვის მიკრობით მძიმედ დასნეულებული მძიმე ავადმყოფები არიან. მთავარ ანგელოზის ნაწინასწარმეტყველები დიდი სრულყოფილებით აღესრულა მოგვიანებით: მოგეტევა შეცოდებანი შენი, ადამიანების მიმართ მისი ძლევამოსილების მატარებელი ეს სიტყვები გახდათ მთელი მისი მიწიერი მსახურების ჟამს. ეს სიტყვები შეიცავდა სნეულების როგორც დიაგნოზს, ასევე წამალსაც. ცოდვა ეს არის სნეულების დიაგნოზი, ცოდვების შენდობა და მიტევება კი წამალი. და იოსები მოკვდავ ადამიანთაგან პირველი გახდა ღირსი შესაქმეში მესიის მოსვლის ჭეშმარიტ მიზანს, რომ გასცნობოდა და გაეცნობიერებინა აგრეთვე მისი მსახურების ბუნებას. მთავარ ანგელოზისაგან ნათქვა მის საკმარისი აღმოჩნდა იოსებისთვის, რომ ღვთისგან ნამცნების მორჩილებით განდგომოდა საკუთარ განზრახვას, რომელიც მარიამის გაშვებას ითვალისწინებდა. ზეც ამ ბრძანებლობს იოსები ემორჩილება, ზეც ისგან უჩოულო ამბავი და მეთოდი უბრძანოს რაიმე თავისუფლად მოაზროვნე ადამიანს. ღვთისთვის თავიდანვე მნიშვნელოვანი იყო ადამიანი მოქმედებდეს როგორც თავისუფალი არსება, რამე თუ ზუსტად თავისუფალნებასა და თვით გამორკვევაში მდგომარეობს ადამიანის სიხარულისა და სიმწარეს, რამე თუ თავისუფალ ნების გარეშე ხელოვნურად მექანიკური ის მოწყობილობა იქნებოდა ღვთისა, რომელიც მხოლოდ საღვთო ძალით და კეთილნებელობით მოვიდოდა მოძრაობაში, არადა
მსგავსი მოწყობილობები საკმარისად გააჩნია ღმერთს ბუნებაში. მაგრამ ადამიანს მან უკიდურესად თავისუფალინება მიანიჭა, რათა დარწმუნდეს საკუთარ არჩევანში. ღვთის მომხრეა თუ მოწინააღმდეგე? რას ირჩევს? სიცოცხლეს თუ სიკვდილს? ცხოვნებას თუ წარწმედას? მდგომარეობა ფრიად საპატიოა, მაგრამ ამავ დროს ფრიად საშიშიც. ამიტომაც არის, რომ ღმერთი არა უბრალო მცნებად დაუდებს ადამს, რომ ამ ბაღში ჭამე ნებისმიერი ხის ნაყოფი ბოროტისა და კეთილი შეცნობის ხეს კი არ გაეკარო. იქვე დაუმატებს, როგორც კი გასინჯავ აკრძალული ხის ნაყოფს, მაშინვე სიკვდილით მოკვდებიო. ამ უკანასკნელი წინადადებით ღმერთი ადამიანს მიზეს აძლევს მისი გონებისთვის, რათა თავისუფალი არჩევანი ქონდეს და საკუთარი ნებელობა გამოაჩინოს. იმ საქციელით შეჭამს თუ არ შეჭამს აკრძალულ ხის ნაყოფს. რამე თუ დღესა მას, რომელსაც აიხმიო მისგან სიკვდილით ამოკვდე. მსგავსადვე იქცევა მთავარანგელოზი იოსებთან მიმართებაში ახლას. უბრძანებს რამას მარიამის მიღებას, დარც გაუგებარ ვითარებაში ტოვებს და უხსნის, რომ ისი ქალწულებრივი მუცლის ნაყოფი სულიწმინდისაგან არის. თავარ ანგელოზი უდიდეს წინასწარმეტყველებასაც შეახსენებს მესიის მოსვლაზე. აჰა, ქალწული მიუდგეს და შვას ძე და უწოდებენ მას სახელად ემანუილს, რაც ნიშნავს ჩვენთან არს ღმერთი. იხილეთ მისი წინასწარმეტყველების მეშვიდე თავის მეთოთხმეტე მუხლი. ის, რაც ადრეა ნათქვამი და უწოდებ მას სახელს იესო, არ ეწინააღმდეგება იმას, რაზეც ამჟამად მიმდინარეობს საუბარი. სახელდობრ კი უწოდებენ მას ემანუილს, რაც თარგმანებით ნიშნავს ჩვენთან არს ღმერთი. პირველ შემთხვევაში იოსებს ებრძანება, რომ უწოდოს მას სახელად იესო, რაც ნიშნავს მხსნელს. მეორე შემთხვევაში კი მტკიცდება, რომ ჩვილს ადამიანებისგან ერქმევა ემანუილი, ესე იგი ჩვენთან არს ღმერთი. ორივე სახელი თითოეული თავისებურად ქრისტეს განკაცების და მისი ამ ქვეყნიურ მისიის უმთავრეს აზრს განგვიმართავს. სახელდობრ კი ის მოვა, რათა შეგვინდოს ცოდვები, რათა შეგვიწყალოს და გვიხსნას ცოდვისაგან. ამიტომ იქნება მის სახელი იესო. მაგრამ ვის ძალუც ცოდვათა მოტევება ერთი მხოლოდ ღვთის გარდა? არ აქვს მთელ მსოფლიოში არც სათაშინა და არც ქვეყანას აზედა. არ გააჩნია არც ძალი და არც ხელმწიფება, რომ შეუნდოს ცოდვები და საერთოდაც რომ იხსნას მათგან. ერთი მხოლოდ ღვთის გარდა, რამე თუ ცოდვა გახლავთ საყოველთაო სნეულებათა უმთავრესი მატლი და არავინ იცის ცოდვის საშინელებათა უფსკრული ისე როგორც უცოდველმა ღმერთმა. და არავის ძალუც ძირეულად ცოდვის მოკვეთა, ერთი მხოლოდ ღვთის გარდა. და რამდენადაც იესო ცოდვებს შეუნდობდა და ამით კურნებდა მათ ხორციელ და სულიერ სნეულებებს, არის კიდეც ღმერთი ჩვენ შორის. და თუ კი მოვისურვებდით, რომ ეს ორი სახელი დაგვეკავშირებინა ერთმანეთთან და სწორ და მართალ თანმიმდევრობაში მოგვეყვანა ისინი, მაშინ სახელი ემანუილის სახელ იესომდე უნდა მდგარიყო, რამე თუ იმისათვის, რომ ახალშობილმა მხსნელის საქმე აღასრულოს, ის უნდა იყოს ემანუილი, ესე იგი უნდა მოვიდეს როგორც ღმერთი ჩვენ შორის. მაგრამ ამ შემთხვევაშიც აზრი მაინც იგივე რჩება. ანუ როგორც არ უნდა ვთქვათ, ასე თუ ისე აზრი არ იცვლება. ნუ თუ ვიტყვით ჩვენ, რომ ემანუილი და ამიტომაც მხსნელია, ან დამხსნელია რამე თუ ემანუილია, მაგრამ ვინ დაუძახებს მას ემანუილს? აქ მასზე საუბარია არა როგორც პიროვნებაზე, არავის უწოდებია მისთვის სახელი ემანუილის სახელობით. არავინ, არსით კი ყველა და ყველაფერი. ისინი კი, ვინც ირწმუნა, ერთ რამეზე თანხმდებოდნენ, რომ ჩვენთან არს ღმერთი, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანის სახით ცხოვრობს, წერს მონაზონი ექვთიმე ზიღაბელი.
მათეს სახარების განმარტებისას. ყველა შემთხვევაში თელ სამყაროში ერთი რამ ცხადია, რომ არ არსებობს ხსნა ამ სოფლისა, თუ მასში არ მოვა ღმერთი, და რომ ჩვენ კაცთათვის არ არსებობს არც წამალი, არც ხსნა, თუ ღმერთი ჩვენთან არ იქნება. Და თან ისე როგორც სული სხეულთან და არა მხოლოდ იდეებითან ლამაზი ოცნებით. ჭირსა და განსაცდელებში და ბოლოს სიკვდილშიც, რაც განსხვავებს ღვთისგან. ყოველი სხვა სარწმუნოების წარმომადგენლები, რომლებიც ასწავლიან ისე თითქოს ღმერთი ხორცილად არც კი მოსულიყოს, და ვითომ არ შეეძლო მას ეს, და ღმერთს უმოწყალო და უძლურად მიიჩნევს, მტკნარი სიცრუეა, და გამოდის რომ მას ისინი დედი ნაცვლად უფრო წარმოიდგენენ, ვიდრე მშობელ დედად. უძლურად წარმოიდგენენ რამე თუ შიშითა და ძრწოლით არიდებენ მას იმ უდიდეს ბრძოლის ველს, სადაც სატანას, ცოდვას და სიკვდილთან არის საბრძოლველი. უნდა შეკრას პირველი, ადამიანის სულიდან მეორეს ფესვი და ჩანასახიც უნდა ამოძირკოს და მესამის კიდევ ნესტარი უნდა შეიმუსროს. ოი რა დიდებული და იმაზე უმძიმესი ბრძოლა იყო მოსალოდნელი, ვიდრე რომ სამყარო თავის მხრებზე შეენარჩუნებინა, და აი ჩვენმა ღმერთმა კი მოიპოვა ამ ბრძოლაში გამარჯვება, და თანაც დიდი ძლევა მოსილებით. სხვა რწმენის ადამიანებს ფიქრად გავლებაც კი ეშინიათ, რომ საკუთარ ღმერთებს იმ ბრძოლაში მონაწილეობის მიღება შესთავაზონ, სადაც მოწინააღმდეგე ძალებს შეეძლოთ მოგება. რანაირი დედა იქნებოდა ის, ვინც საკუთარ ჩვილის სიყვარულით მის ნუგეშის ცემის და დაყვავებისთვის მიწამდე არ დახრიდა თავს და მისი აღუს მოსმენით არ დატკბებოდა? და მით უფრო რა ვთქვათ იმ მომენტზე, თუ კი იგივე შვილი ცეცხლში ან მხეცებს შორის ამოყოფდა თავს? ო იუფალო, შეგვინდე ამგვარ კითხვებს რომ გისვამთ. რანაირი მოწყალება იქნებოდა შენი როგორც შემოქმედის მხრიდან, თუ კი არ მოხვიდოდი ჩვენთან? თუ კი მხოლოდ ნისლიანი და მარადიულ სიხარულის საუფლოდან მხოლოდ გაიხილავდი ჩვენს უბედურებებს, და არც ერთ თითის წვერსაც კი არ გამოიწვდიდი ამ ჯოჯოხეთურ ალის თუნდაც გასაგრილებლად, და ფეხსაც კი არ ჩამოდგამდი იმ ორმოში, სადაც მხეცები ასე გვდანჯავდნენ? და ჭეშმარიტად, გარდამოხედ შენ ჩვენთან და იმაზე უფრო დაიმდაბლე თავი, ვიდრე ამას მოითხოვს მიძიერი სიყვარული. ხორცი შეისხირათა, ხორციელთა შორის გეცხოვრა და გამოგეხსნა ისინი. შენს ქმნილებათა მწარე ხვედრის თას სრულიად მარტო ეზიარე და არავისთან გაგინაწილებია იმ სიმწარის გრაალი, მარტოდ მარტომ გამოსცალე ის ბოლომდე. აი ამიტომ ხარ ჩვენი მხსნელი, რამე თუ ღმერთი იყავ ჩვენ შორის. შენ იყავი ღმერთი ჩვენ შორის და ამიტომ შეგეძლო ყოფილიყავი ჩვენი მხსნელი. დიდება შენ და იესო ემანუი. რაც შეეხება იოსებს, შიშითა და ძრწოლით სულ უფრო ცხადად ხედავდა, რომ იქსოვება მზის სხივზე უგრძესი და ჰაერზე უფრო უგანივრესი ზომების ფარდაგი, რომლის მქსოველიც თავად ყოვლად უზენაესი ანგელოზები და სხვა ყველა დანარჩენი ქმნილებანი ამ ფარდაგის შემადგენელი ნაწილებია, და მას წილად ერგო იარაღი და ჭურჭელი ღვთისა გამხდარიყო ახალ შესაქმის ღვთივქსოვილის შუაგულში. სანამ არ გააცნობიერებს ადამიანი, რომ ღმერთი მისით იქ მსაქმეებს, ვიდრე ის უძლურია და სუსტი, თავის თავშიც გაურკვეველია და ზურ საკუთარი თავიც. მაგრამ როცა შეიგრძნობს, რომ როგორც მჭედელს გრდემლი, ღმერთსაც ის თავის ხელებში ყავს მოქცეული და მისგან მხოლოდ მისთვის სასურველს გამოჭედავს, ამავდროულად გარკვეულ ძალასაც შეიგრძნობს და თავმდაბალიც გახდება. უკვე ცხადად გააცნობიერებს და ასჯერ გაზომავს გადასადგმელ ნაბის, და მხოლოდ ღმერთით დაიქადებს და არასაკუთარი თავით. აი ამიტომაც იყო, რომ
იოსებით სუსტად ისე მოიქცა, როგორც უფლის ანგელოზმა უბძანა, მიიღო თავისი ცოლი და არ გაკარებია მას ვიდრემდის არშვაძე და უწოდა სახელი იესო. და აი როგორ გადმოგვცემს სამას მახარებელი. აღდგა იოსები ძილისაგან და ქმნა იგი, რაც უბრძანა ძილში უფლის ანგელოზმა და მიიღო ცოლი თვისი და არა იცოდა იგი, ვიდრემდის არა შვა ძე თვისი პირმშო და უწოდა სახელი იესო. როცა ვკითხულობთ წმინდა სახარებას, სახარების ეული გონება საკუთარ თავში უნდა გადავიტანოთ და არა საკუთარი გონება სახარებაში. თავად განცვიფრებული მახარებელი მაცხოვრის შობის სასწაულს მოგვითხრობს. მისთვის უმთავრესია გვაჩვენოს, რომ შობა ესე საკვირველი ფორმით აღესრულა. და აი დღევანდელ სახარების ეულ დასაწყისში მათე მახარებლის მიერ მონათხრობის მეოთხე მტკიცებულება. თავიდან მან თქვა, ქალწული მარიამი იოსებზე მხოლოდ და მხოლოდ დაწინდული იყო. ესე იგი, ქრისტეს დედა მარიამი დანიშნული იყო იოსებზე. მეორედ ის გვეუბნება, რომ აღმოჩნდა, რომ მიდგომილი იყო და ნაყოფი სული წმინდისაგანო. მესამედ კი მათე გვაუწყებს, რომ ანგელოზი სიზმარში განუცხადებს იოსებს მარიამის მუცლადღებას, როგორც ზე საოცარ და გონებისთვის მიუწვდომელ ამბავს. და აი ახლაც მეოთხეს მხრივ მახარებელი იგივე აზრს იმეორებს სიტყვების დახმარებით: და არა იცოდა იგი, ვიდრემდის შვა ძე თვისი. ამგვარად დღესავით ნათელია, რომ მათე მახარებელს არც კი გაუვლია გულში აზრი იმგვარი, თითქოს შობის შემდეგ მიკარებოდეს იოსები მარიამს, რაც სინამდვილეში არ მომხდარა. ვიდრემდის შვა ძე თვისი პირმშო. არც შემდეგ ყოფილა მათ შორის რაიმე, როცა მან შვა ძე. თუ რომელიმე კაცზე ვიტყვით, რომ ვიდრე ღვთისმსახურება მიმდინარეობს ტაძარში, არ აქცევს სამღვდელმსახურის სიტყვებს ყურადღებას, ჩვენ რა თქმა უნდა ამ ნათქვამით არც კი გავიფიქრებთ, რომ თითქოს იმის თქმა გვინდოდეს, რომ ეს კაცი ყურადღებას არ აქცევდეს ყურადღებას მღვდლის სიტყვებს მხოლოდ დასრულებისას. ან მაგალითად, თუ იმ წყემსზე ვიტყვით, რომ ვიდრე ცხვრები ბალახობენ, ის უკრავს და მღერისო, არ გულისხმობთ იმას, რომ არ მღეროდეს მაშინ, როცა ცხვრები არ ბალახობენ? ან მაგალითად, როგორც ნათქვამია, წარღვნის ჟამისთვის კიდობნიდან ნოეს მიერ გაშვებული ყვავი არ დაბრუნებულა, ვიდრე არ გამოშრა მიწაო, და რა თქმა უნდა, არც გამოშრობის შემდეგ დაბრუნებულა, ესეც იგულისხმება. ან და როგორც მაგალითად ქრისტე ამბობს: აჰა, მე ვიყო თქვენთანა ვიდრე აღსასრულამდე ამასოფლისაო. ეს ნათქვამი ნუ თუ ნიშნავს იმას, რომ აღსრულების შემდეგ აღარ იქნება ის ჩვენთან, ნეტარი თეოფილაქტე განგვიმარტავს. სიტყვა პირმშო მიეკუთვნება უკიდურესად უფლისა ჩვენის იესო ქრისტეს პიროვნებას. იხილეთ 91 ფსალმუნის 22 მუხლი. შეადარეთ მეორე მეფეთა მეშვიდე თავის 12 მუხლს, ებრაელთა მიმართ ეპისტოლის პირველი თავის 5-6 მუხლს და რომაელთა მიმართ მერვე თავის 29 მუხლს, რომელიც გახლავთ პირმშო მეფეთა შორის და მრავალ ძმათაგან. ესე იგი, კაცთაგან ძეობილ და გამოხსნილთა შორის პირველ შობილი. თუ კი სიტყვა პირმშო დაიწერებოდა დიდი ასოთი, ანუ როგორც საკუთარი სახელი, არანაირი ორაზროვნება არ იქნებოდა. ან თუნდაც ამ სიტყვის წინ სასვენი ნიშანი ძიმე იქნებოდა დასმული, არც მაშინ იქნებოდა ორაზროვანი და არანაირი გაუგებრობას არ გამოიწვევდა. უნდა აღინიშნოს, რომ ზუსტადაც ისე უნდა იკითხებოდეს, თითქოს როგორც თითქოს საკუთარი სახელიც იყოს და მის წინ დასმული მძიმითაც. მან გვიშვა ძე თვისი პირმშო, უფალი ჩვენი იესო ქრისტე გახლავთ პირმშო, როგორც ახალი სამეფოს შემოქმედიც და როგორც ახალი ადამი. წმინდათა ცხოვრების 4 ოქტომბერში მონათხრობ ღირსიამონის შესახებ გვიყვებიან, რომ
კანონიერი ქორწინების 18 წელიწადის განმავლობაში არანაირი ხორციელი კავშირი არ ჰქონია მეუღლესთან. წმინდა დიდმოწამე ანასტასი, რომელიც იხსენიება 22 დეკემბერს, ასევე მრავალი წლის განმავლობაში ცხოვრობდა ანასტასია უკაცრავად, სენატორ პომპლიუსთან. ქორწინებაში ისე რომ არ ჰქონია არანაირი ხორციელი კავშირი. Აქ ჩვენ მხოლოდ ორი მაგალითი მოყავს მრავალი სხვა ათასიდან. Თავისი ყოვლად უბიწო ქალწულებით შობამდე, შობის ჟამს და შობის შემდეგაც ქალწულმა მარიამმა ეკლესიის მრავალ საუკუნოვან ისტორიის მანძილზე მრავალ ათასობით ჭაბუკი და ქალწული აღზრა ქალწულებრივი სიწმინდით ცხოვრების ღვაწლისთვის. Მისი ქალწულების შემხედვარე მრავალი კანონიერი ცოლები არღვევდნენ ქორწინებას და ქალწულებრივ სიწმინდეს წირავდნენ დღეთან ეშს. Მისი სიწმინდით მოხიბლული გამოუსწორებელი მეძავები შებილწულ და შებღალულ სულებს ცრემლით განიბანდნენ და ლოცვით ტოვებდნენ აღვირახსნილ ცხოვრებას. Მაშ ამის შემდეგ როგორ ხარ შეიძლება იმის გაფიქრებაც კი, რომ მრავალ საუკუნეთა მანძილზე ყოვლადწმინდა ქალწულს ამ ქრისტიანულ სიწმინდის და ქალწულების ღვთივკურთხეულ სვეტს ნაკლები ღვაწლი ეკისრა და პირნათლადაც აასრულა ღვთის წინაშე, ვიდრე ანასტასია, თეკლა, ბარბარემ, ეკატერინემ, პარასკევამ და სხვა ურიცხვა მრავალმა მათი ცხოვრების წესის მიმბაძველებმა? ან როგორ შეიძლება იმის თქმა, რომ უვნებო და უცოდველი უფლის საკუთარ წიაღით მტვირთველსა და მატარებელს, უთესმე ხორციელი ნების ჩრდილის კი ქონოდა მიყენებული? ღვთის მტვირთველი და ღვთის მშობელი ქალწული იყო როგორც ხორცით, ასევე სულითაც, გვეუბნება განმანათლებელი ამბროსი. ოქროპირი კი ადარებს რა სულიც მინდას ფუტკარს, ასე ამბობს, როგორც ისერიდება მყრალ სკას და არასოდეს შეფრინდებაში, ასევია სულიც მინდას, რომელიც არაწმინდა სულში არ შევა. ახლა კი გავაგრძელოთ საუბარი იმის თაობაზე, თუ უფრო მეტი ახტაცება და ნაკლები სიტყვები რომელ თემას უნდა შევწიროთ. იქ, სადაც ცოცხალი ღვთის ყოვლად ბრძენ განგებულების და მისი კეთილ ნებელობისადმი სიმდაბლით მორჩილება აღესრულება, სიწმინდეც ზუსტად იქ დაივანებს. მორჩილ და თავმდაბალ თავის მონებს კი იგი კურნებს ყოველგვარ მიწიერვნებათა და გულის თქმათაგან. ამიტომაც, ჩემო ძვირფასებო, საკუთარ სულის, სინდისის და გონების განწმენდას შევწირო და საკუთარი თავი, რათა ჩვენც ღირს ვიქნათ და სულიწმინდის ძალითა და მადლით შევიმოსოთ, რათა მიწამად შეწყვიტოს საკუთარი თესლის თესვა ჩვენს შინაგან კაცში და სამაგიეროდ კი სულიწმინდა მიწყოს ჩვენს სულში ახალი სიცოცხლის და იმ ახალი ადამიანის ჩასახვა და ზრდა, რომელიც მსგავსია უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, რომელსაც აშვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა, თანამამითა და სულიწმინდით ურთ, ცხოველმყოფელსა სამებასა, ერთარსებასა და განუყოფელსა, ყოვლადვე აცდა მარადის და უკუნეთი უკუნისამდე. ამინ. დიდება შენ დახმერდო, დამბადებელო და აღმგებელო ყოველთა, სულგრძელო და მრავალმოწყალეო, რომელი არა წარმწყმეთ მეუსჯულოებათ ჩემთათან. გმადლობ შენ უფალო, რამე თუ უმყოფობისაგან ყოფად მომიყვანე მეცოდვილი. გმადლობ შენ უფალო, რამე თუ უღირსად ესე მყოფი, არა გარე მიმაქციე, არამედ მაცხოვნე და შემიწყალე მე. აც საუფალო შემინდვენ მრავალი ბრალი ჩემ, ნებსითნი და უნებლიათნი,
ცნობითი და უმეცრებითი. დარწმუნებ როცა ბრძოლსა საწყალობელი საცოდვილისა სულისა ჩემისასა. ლოცვითა ყოვლა წმინდისა ღვთისმშობელისა. ღირსი და ღმერთში მოსილი მამისა იოანე დამასკელისა, რომლისაც არც ლოცვა ესე. Da წმინდისა მღვდელმთავრისა ნიკოლოზისა განმანათლებელისა სერბეთისა და წმინდისა მათე მახარებელისა, რომლისაც არც სახარება ესე. Ვით არცა სახიერ ხარ მოწყალე და კაცთ მოყვარე. ამინ. ღვთისმშობელო ქალწულო, შენ ხარ ვენახი ჭეშმარიტი, რომელმან გამოიღეთებანი ცხოვრებისა. ამისათვისა შენ გებედრები მიმადლებულო, მოციქულთათანა მეოხვეყავ ცხოვრებისათვის სულთა ჩვენთასა. კანონად სარწმუნოებისა და ხატად სიმშვიდისა, ნამოზღურად მარხვი საყო შენ ქრისტემან, სამწყსოისა შენისათვის ჭეშმარიტებით. ამისათვის წამოიგეს სიმდაბლითა სიმაღლე და სიგლახაკითა სიმდიდრე. წმინდა ოდიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, განმანათლებელო სერბეთისაო, ევედრე ქრისტესა ღმერთსა, შეწყალებად სულთა ჩვენთა.